საბავშვო ამინდია. ბავშვო ამინდი არის თოვლი. გუნდა კეთდება. გუნდა არ კეთდება არაფერი. ცოტა ქარი უბერავს, მაგრამ არაფერი. აი იქით შეიძლება ვერ წავიდეს ჩემი მოტოციკლი. <laughs> ქარის საწინააღმდეგოდ. ახლა გვაქვს შანსი ადამიანებს, რომლებიც მიხანას ვერასდროს ვერსად ვერ გავასწრებდით. აქ რაღაცა პატარა შანსი ჩნდება. <laughs> ასე რომ კარგი საშუალება არის და მე ვფიქრობ, რომ კაია რა, უნდა გამოდიოდეთ ბევრი და სიმაღლე იგებს. სიმაღლე პატარა უნდა იყვალოთ. ხო, არც ისე რა. ხო? ხო, უფრო მაღლები უფრო წვებიან და იდაყვი და ერიკას. აი მე მაგ ეხა მაგის მუღამი რომ ყველაზე ხარ აქედან იმენა აი ეს ესე რო გადმოწვევი და ვიღაცა მინდა რომ იქ დადგეს და კაი ფოტო გადამიღოს. რო ბარონამ არისო კაი ფოტოები იქნებაო. ხო? ძალიან კარგი. მე აქ დავდებ ძალიან მაგარ ფოტოს როგორ შევდივარ დაწვენილი მოსახვევში. ვაფშე გაჩერებულს დავაყენე. ეს ხომ მსუბუქია. და ფოტოს გადავ. მაგარ ფოტოს შემოგთავაზებთ დღევანდელ ვიდეოში. ცოტა AI-ც და ეგ არის რა. კი, მაგას მერე ავამოძრაობ. ავედით, ვსო, ჩვენ უნდა ვიაროთ ეხა არა.